ყუია იდება შიგ. მე პატრონი იძახის აი აწერია, შეხედეთ, ტოզ 34E, რავი, თუ ჩანს რა. ხო და ხელზე კარგად ჯდება. კონდახია კარგად გაკეთებული. აი ეს აი ლოყის დასადები უკან საბჭოთა, მაგრამ რეზინა ქვასავით არ არის, რბილი რეზინა, ანუ ჩაყლაპავს რა დარტყმას. აქ აი ესეთი რაღაცაა, უცნაურად იშლება რა, ეს უნდა გამოწიოთ, გადაწიოთ და მერე ზემოთ ამოწეთ იშლება. ეხლა არ დავშლი ამას. მიუხედავად იმას, რომ ძველია, მოვლაცა ქონია, როგორც ეტყობა, ალაგ-ალაგ პატარა ჟანგები აქვს. მაგრამ ეს უფრო სიძველისა და შეიძლება დასავლეთში იყო, იქ ნადირობის დროს ხანდახან სველდება რაღაცა, მოვლა უნდა. და რამდენი წელი რო გაძლო და ესე მდგომარეობაში, ეგეც კაია, იმდენჯერ არის ნასროლი რომ.